სოციალურ ქსელში მაიმუნის ყვავილთან დაკავშირებით დეზინფორმაცია ძირითადად ეყრნობა და უკავშირდება კონსპირაციის თეორიებს, რომელიც კორონავირუსის პანდემიის დროს შეიქმნა. ერთ-ერთი კონსპირაციული თეორიის მიხედვით, კორონავირუსის ვაქცინა იწვევს მაიმუნის ყვავილს. ამის შესახებ სოციალურ ქსელში ვრცელდება დეზინფორმაცია, როგორც უცხოუ, ასევე ქართულენოვან ანგარიშების მიერ. მაგალითად, ერთ-ერთი მომხმარებელი აღნიშნავს, რომ ფაიზერის ვაქცინის გვერდითი ეფექტების ნუსხა არის ნახსენები დაავადება ჰერპეს ზოსტერი, რომელიც ძალიან ჰგავს თავისი სიმპტომებით მაიმუნის ყვავილს, როგორც სიმპტომებით, ასევე იმ გამონაყვარით, რომელიც ჩდება როგორც ჰერპეს ზოსტერის, ასევე მაიმუნის ყვავილის დროს. გარდა ამისა, არის სხვა Facebook პროფილები, რომლებიც ავრცელებენ დეზინფორმაციას და აღნიშნავენ, რომ კორონავირუსის ვაქცინები არის დაკავშირებული მაიმუნის ყვავილთან, და ასევე დეზინფორმაციის კამპანია ბილ გეიტსის წინააღმდეგ, რომელიც ასევე ძალიან აქტიური იყო კორონავირუსის პანდემიის დასაწყისში განსაკუთრებით. რამდენიმე დეზინფორმაცია მაიმუნის ყვავილთან დაკავშირებით გადაამოწმა დამოუკიდებელმა ფაქტ-ჩეკერმა, და მათი ცნობით მთავარი არგუმენტი იმისა, რომ კორონავირუსის ვაქცინა და მაიმუნის ყვავილი ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული, არის ის, რომ მაიმუნის ყვავილი პირველად გავრცელდა 1958 წელს აფრიკის ქვეყნებში. შესაბამისად, შეუძლებელია, რომ კორონავირუსის ვაქცინა იყოს დაკავშირებული მაიმუნის ყვავილთან. ხოლო რაც შეეხება ჰერპეს ზოსტერს, რომელიც მართლაც არის აღნიშნული ფაიზერის არასასურველი მოვლენების ნუსხაში, ეს არის განსხვავებული დაავადება, რომელსაც იწვევს განსხვავებული ვირუსი, და ასევე განსხვავებული არის ის გამონაყარი, რომელზეც არის საუბარი სოციალურ ქსელში. ჯანსვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული ფოტოთი თქვენ როგორც შეგიძლიათ ნახოთ, ზემოთ ნაჩვენები ფოტო, ეს არის მაიმუნის ყვავილის შემქმნილი გამონაყარი, ხოლო მეორე ფოტოზე არის სასახურის ჰერპესის ზოსტერი. როგორც ხედავთ, ეს ორივე გამონაყარი ერთმანეთისგან განსხვავდება. რაც შეეხება ბილ გეიტს, ბილ გეიტსთან დაკავშირებით დეზინფორმაცია პანდემიის დროს არ არის პირველი, მას ასევე ადანაშაულებდნენ კორონავირუსის შექმნაში. დღეს კი აცხადებენ, რომ მან დაანონსა ჯერ კიდევ 2021 წელს მაიმუნის ყვავილის პანდემია, რაც არ შეესაბამება სიმართლეს. ეს დეზინფორმაცია ეყრნობა 2021 წლის ინტერვიუს, სადაც ბილ გეიტსი აღნიშნავს, რომ კორონავირუსის პანდემია შესაძლო რომ არ იყოს ბოლო, და მსოფლიოში შესაძლებელი რომ კიდევ უფრო მეტი ვირუსი გავრცელდეს. სწორედ ამიტომაც ქვეყნის მთავრობებმა უნდა ჩადონ მილიარდობით დოლარი კვლევებისთვის, რათა თავიდან ავიცილოთ, რაც შეიძლება ნაკლები მსხვერპლი მოჰყვეს პანდემიებს. რაც შეეხება მაიმუნის ყვავილის შესახებ ბოლო ინფორმაციას, ჯანსვის მსოფლიო ორგანიზაციის ცნობით, ბოლოს დადასტურდა 23 ქვეყანაში, აფრიკის ფარგლებს გარეთ 23 ქვეყანაში მაიმუნის ყვავილი, და დაუდასტურდა 257 ადამიანს.